სიახლე. უძლიერესი ბრენდები როგორიცაა ცისა ინდა უნინდა უკვე საქართველოშია. ეს არის სახის მოვლის საშუალებები, რომლებიც იძლევა საუკეთესო შედეგს ასაკთან ბრძოლაში და არა მარტო. შემდეგია სპირულინა. კვირაში ერთხელ კეთდება. გათვლილია 5 პროცედურაზე. ეს პილინგი ავიწროებს ფორებს, ათავისუფლებს კანს მკვდარი უჯრედებისგან, აღიავებს და ათანაბრებს კანის ტონს. შემდეგია ნიღაბი. ასწორებს კანის ტონს, აქრობს შეშუპებას, კანი ხავერდოვანი ხდება. გამოიყენება ძილის წინ, ეფექტურია. 25 წლიდან უკვე შეიძლება მისი მოხმარება. Oh, I love being a woman. Baby, I'm your biggest fan. I'll follow you until you love me. Papa, Papa, baby, there's no other superstar you know. It hits me like an earthquake. 더 빠르게 my heart race. 온몸이 떨려. 널 보존할 수 없게. Somebody's watching me, it's my anxiety. ოუნიდა სერიიდან მგრძნობიარე კანი. ეს კომპლექსი უხდება ჰიპერმგრძნობიარე კანს, ვისაც აქვს სიწითლე, გაღიზიანება, ალერგია, უმნიშვნელო გამონაყარი აქვს პაპულების სახით, კუპეროზი, მშრალი კანი. ეს კომპლექსი უხდება მოზარდ კანს და უკვე 15 წლიდან შეიძლება მისი მოხმარება. მთლიანად ნატურალურ კომპონენტებზეა დამზადებული. შეიცავს ბუნებრივი წარმოშობის ანტიოქსიდანტებს, აგრეთვე ეთერზეთებს და ნატურალურ მჟავეებს. პირველია კანის გაწმენდის საშუალება. ეს არის რბილი ქაფგელი, ამ შემთხვევაში ეს გამოდის გაწმენდის მეორე ეტაპი, რადგანაც SPF-სა და ტონალურ საშუალებებს ეს გელი ვერ მოგაშორებთ. დამატენიანებელი საშუალება შეიცავს ჰიალურონის მჟავას, ამინომჟავეების კომპლექსს, ალოე ვერას ექსტრაქტს, დამამშვიდებელ გვირილას კომპონენტს. მეორე არის დამატენიანებელი, ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული ტონერი. ის ეხმარება კანს შეინარჩუნოს ტენიანობა, აქრობს ანთებას, სიწითლეს, ატენიანებს, აჯერებს და კვებავს კანს, აშორებს როზაციას სიწითლეს სახეზე. ეს ტონერი შეიცავს აზიური ცენტელას ექსტრაქტს, გვირილას, პანტენოლს, ბ ვიტამინის ჯგუფს, აგრეთვე მასში შედის ამინომჟავეების ჯგუფი. მესამე არის მცირე მოლეკულური შრატი ნიაცინამიდის დიდი შემცველობით. მოცემული შრატი შედის ღრმად ეპიდერმისში ფორების გავლით და მუშაობს კანზე შიგნიდან. თუ კი კანს ახასიათებს უმნიშვნელო გამონაყარი სოკოს სახით, ისევ საუბარია სითხით სავსე პაპულებზე, მაშინ ეს შრატი მთლიანად მოაშორებს ყველა ამ ნიუანსს. აგრეთვე კანს მატებს სიმძინვარეს და გაათანაბრებს კანის ტონს, დაამშვიდებს და დაატენიანებს. ეს შრატი შეიცავს ისევ განვმეორდები ნიაცინამიდის დიდ რაოდენობას, ნიკოტინის მჟავას, პანტენოლს, ჰიალურონის მჟავას, ძირტკბილას ექსტრაქტს და წყალმცენარეების ექსტრაქტს. მეოთხე პროდუქტია რძე, როგორც აღმდგენი და სიმკრივის მიმცემი. კარგად მუშაობს კანის დამცავ ფუნქციაზე, უნარჩუნებს კანის ტენიანობას, ასწორებს სახის რელიეფს, აგრეთვე თუ კი არის სოკო სახეზე პაპულების სახით, ეს პროდუქტი ბლოკავს ანთებას. შეიცავს ნიკოტინის მჟავას, რომელიც აღიავებს და აქრობს სახიდან გამონაყარის შემდეგ დარჩენილ კვალს. შეიცავს ნიაცინამიდს, ნიკოტინის მჟავას, მწარე ჟენჟენის ძირებს, რომელიც წარმოადგენს ბუნებრივ ანტიოქსიდანტს. ყოველივე ეს ხელს უწყობს ჭრილობების მორჩენას, გაახალგაზრდავების პროცესს და კანის უჯრედების აღდგენას. და ბოლო პროდუქტია დამატენიანებელი ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული მალამო. გვახსოვდეს, კანს სჭირდება დატენიანება როგორც დილით, ისე საღამოს. რაც უფრო მეტად ატენიანებთ კანს, მით უკეთეს შედეგს მიიღებთ. ეს კოლაგენის შემცველი მალამოა. იმათთვის არის კარგი, ვისაც კუპეროზთან უწევს ბრძოლა, რადგანაც კოლაგენს აქვს უნარი გაამკვრივოს კანი და დამალოს სიზარღვები და კაპილარები. ამ მალამოს შემადგენლობაში შედის აგრეთვე ჰიალურონის მჟავა, ამინომჟავეების ბადე, მცენარეული კომპონენტები, სხვადასხვა მჟავეების კომპლექსი, ნუშის მჟავა, ძალიან ცოტა უმნიშვნელოდ დაბალპროცენტიანი სალიცილის მჟავა, რაც უფრო მეტად გვაძლევს საშუალებას შევავიწროვოთ ფორები, რბილად დავატენიანოთ და დავიცვათ ჩვენი კანი. Hold me close and hold me fast. This magic spell you cast. This is La Vie en rose. When you kiss me, heaven sighs, and though I close my eyes. სალიცილის მჟავა აქტიური კომპონენტია, რომელიც მიმართულია პრობლემური კანის მკურნალობასა და პროფილაქტიკაზე. ეს არის ღია და დახვეული ანთებითი ელემენტები. ესაა გამონაყარი და ანთება. ეს არის აკნე, კომედონი, ცხიმიანი კანი, ცხიმიანი ბზინვარება, გაფართოებული ფორები. მოკლედ ეს ამპულები მიმართულია ამ პრობლემების gadasაჭრელად. Open up the door, can you open up the door? I know you said before you can't cope with anymore. You told me it was war, said you'd show me what's in store.